მხედველობა, სმენა, ყნოსვა, შეგრძნება. რა ხდება მაშინ, როდესაც ამ გრძნობებიდან რომელიმე არ გვაქვს და სამყაროს არა თვალით, არამედ შეგრძნებით ან სმენით აღვიქვამთ? უსინათლო ადამიანების საზოგადოებასთან სრულფასოვანი ინტეგრაციისთვის დასავლურ ქვეყნებში მრავალი ღონისძიება ტარდება. ვითარდება ინფრასტრუქტურა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების განათლებაზე ბავშვობიდანვე ზრუნავენ და ცდილობენ, რომ მათ სრულფასოვან პიროვნებებად ჩამოყალიბებაში დაეხმარონ. საქართველოში უსინათლო პირების საზოგადოებასთან ინტეგრაციის პრობლემა აშკარად დგას, თუმცა ამ ვითარების გამოსწორებისთვის სხვადასხვა სახელმწიფო თუ კერძო სტრუქტურები აშკარად აქტიურობენ. მაგალითად, 2013 წელს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ უკანასკნელი 50 წლის განმავლობაში პირველად უსინათლო მოსწავლეებისთვის ბრაილის შრიფტით სახელმძღვანელოების სრული კომპლექტი გამოსცა. პირველ, მეორე და მესამე კლასის მოსწავლეებს გააქვთ სახელმძღვანელოები, ეტაპობრივად მიმდინარეობს სახელმძღვანელოების დაბეჭდა და დეკემბრის ბოლოს მეექვსე კლასის ჩათვლით ყველა მოსწავლეს ექნება სახელმძღვანელო. რაც შეეხება ზედა კლასებს, უკვე იანვრის თვიდან მოხდება მათთვის დამატებით ამ სახელმძღვანელოების მეექვსე კლასის ზემოთ შეტანა და ეტაპობრივად ყველა ბავში, ყველა საფეხურზე მიიღებს ბრაილის შრიფტით დაბეჭდილ სახელმძღვანელოს. უსინათლო და სუსტად მხედველი მოსწავლეებისთვის პანსიონურ მომსახურებას საქართველოს მასშტაბით ერთადერთი თბილისის 202 საჯარო სკოლა ახორციელებს, რომელშიც დღევანდელი მონაცემებით 59 მოსწავლე ირიცხება. პანსიონში სწავლება როგორც ჩვეულებრივი, ასევე ბრაილის შრიფტით ნაბეჭდი სახელმძღვანელოებით მიმდინარეობს. სკოლაში სწავლა შეუძლია 6-დან 18 წლამდე უსინათლო მოსწავლეს, რომლის მხედველობაც არ აღემატება 20%. განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ მომავალში უსინათლო მოსწავლეებისთვის სრულფასოვანი განათლების მისაღებად სხვა ღონისძიებების ჩატარებაც იგეგმება. ამერიკის მთავრობასთან ერთად ვიწყებთ ახალ პროექტს. ეს არის უსინათლო და სუსტად მხედველი მოსწავლეების განათლების ხარისხის გაუმჯობესებას. ასევე არის გათვალისწინებული, რომ საქართველოს მასშტაბით მოხდეს იმ უსინათლო ბავშვების მოძიება, რომლებიც დღესდღეობით სახლებში ზიან და განათლება საჯარო სკოლებში ვერ ღებულობენ ან გარკვეული მიზეზის გამო არ ღებულობენ. მიუხედავად სახელმწიფო სტრუქტურების მიერ დაწყებული აქტივობებისა, საქართველოში უსინათლო პირების უფლებები მაინც არ არის დაცული და ყოველდღიურ ცხოვრებაში ისინი ბევრ წინააღმდეგობას ხვდებიან. პირველ რიგში აღსანიშნავია ინფრასტრუქტურის პრობლემა. სამწუხაროდ, ჩვენს ქვეყანაში უსინათლო პირებს დამოუკიდებლად ქუჩაში გადაადგილება არ შეუძლიათ მხოლოდ იმიტომ, რომ არ არსებობს გამართული ხმოვანი შუქნიშნები. საზოგადოებრივ ტრანსპორტში თითქმის ვერ ნახავთ მათთვის სპეციალურად განკუთვნილ ადგილებს, რაც ასეთ ადამიანებს დიდ დისკომფორტს უქმნის. საერთოდ არ არის არანაირად ადაპტირებული უსინათლო და მცირემხედველი ადამიანებისთვის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სერვისი, ანუ მომსახურება. შეიძლება შენობის ადაპტირება გავაკეთოთ, მაგრამ თუ არ ვიცით იმ შენობაში როგორ მოვემსახუროთ უსინათლო ადამიანს, რაც თავის მხრივ გარკვეულ ცოდნას მოითხოვს, ეს ქმნის ხოლმე ძალიან სერიოზულ პრობლემას. გარდა ამისა, არსებობს კიდევ ეგრეთ წოდებული საზოგადოების მენტალობის პრობლემაც. ძალიან ხშირად უსინათლო პირების მიმართ ჩვენ მიერ წარმოთქმული თანაგრძნობის გამომხატველი ფრაზები და რეპლიკები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის მიუღებელია. საქართველოში უსინათლო ადამიანებისთვის არც საჯარო თუ კერძო მომსახურება არსებობს. სწორედ ამიტომ, მაგალითად, ბანკში ან რომელიმე სხვა დაწესებულებაში მისულ უსინათლო ადამიანს შესაძლოა მეურვის ხელმოწერაც კი მოსთხოვონ, რაც უშუალოდ მათი როგორც საზოგადოების სრულფასოვანი წევრების უფლებების უხეში დარღვევაა. მე თავად მქონდა შემთხვევა, რომ ერთ-ერთ ბანკში ანგარიში საერთოდ არ გამიხსნეს სახელფასო ანგარიში, მეორე ბანკში მქონდა შემთხვევა, რომ ანგარიში მქონდა ესეთ შემთხვევით, იმიტომ რომ სამსახურმა გამიხსნა და ცნობა მჭირდებოდა ამ ბანკიდან, რომ ანგარიში მეკვსა ცნობა არ მომცეს, რადგან ხელს ვერ მოაწერ განცხადებასო და ფაქსიმილის გამოყენების უფლება არ მომცეს. და მსგავსი შემთხვევა არის ძალიან ბევრი, ასევე საჯარო დაწესებულებებში, იგივე სამინისტროებში ძირითადად არიციან როგორ უნდა მოექცნენ, ესე ვთქვათ, მოემსახურონ უსინათლო მცირემხედველ ადამიანს. უსინათლო პირების საკუთარი პრობლემების გადასაჭრელად პირველ რიგში საქართველოს კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანის შესახებ საუბრობენ. მათი აზრით, ამ მხრივ საქართველო აუცილებლად უნდა მიუახლოვდეს ევროპულ კანონმდებლობას, რათა უსინათლო პირებმა საკუთარი თავის მატერიალური უზრუნველყოფა შეძლონ და მათ ისეთივე სარგებელი მოუტანონ სახელმწიფოს, როგორიც სრულიად ჯანმრთელ ადამიანებს მოაქვთ.
ნაუძარებ პირდაპირ ეთერშია თემას სტუმრებთან საუბრით ვაგრძელებ ჩვენი სტუმრები არიან ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორი ირაკლი ჯორჯოლიანი და საქართველოს უსინათლოთა კავშირის თბილისის ფილიალის თავმჯდომარე ლაშა ცაიშვილი მივესალმები სტუმრებს ლაშა თქვენგან მინდა დავიწყო ინტერვიუ და საუბარი პირველი ვიცი რომ გამოიცა ბრაილის შრიფტით სასკოლო სახელმძღვანელოები ამ ხრივ რა ხდება უმაღლეს დაწესებულებებში მათ თუ აქვთ წდომა მსგავსი ტიპის წიგნებთან რა თქმა უნდა დაიბეჭდა ძალიან ბევრი სახელმძღვანელო და ეხაც გრძელდება ეს პროცესი მაგრამ რაც შეეხება უმაღლეს სასწავლებლებს სამხრივ უფრო რთულად არის საქმე ფაქტობრივად არ არსებობს შესაბამისი საგანი სხვადასხვა ფაკულტეტების მიხედვით პროფესიების მიხედვით რაც შეიძლება ამ კატეგორიის ადამიანებს დაჭირდეთ არც ბრაილის შრიფტით არც ელექტრონული სახით უსინათლო მახმოვანი პროგრამით რო გაეცნო და რა ვიცი იმედი გვაქვს რომ სამომავლოდ დღევანდელი ხელისუფლება ძალიან ბევრ თანადგომაზე მოდის ჩვენაერ კატეგორიის ადამიანებთან ძალიან ბევრი პროექტები კეთდება თვითონ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო მათი ახალგაზრდული დეპარტამენტი ახალგაზრდობისა და ბავშვების განვითარების ფონდი ძალიან ბევრი უამრავი პროექტები გვიდგანან გვერდით და იმედი გვაქვს რომ სამომავლოდაც აი ამ სიმაღლეებსაც მივაღწევთ რომ უმაღლეს სასწავლებელში სერიოზულ დონეზე იყოს შესაძლებელი უსინათლოს განათლების მიღებისა. აი ამ პროექტებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ ირაკლი. მთავარი პრობლემა მინდა გამოყოთ რა არის უსინათლო პირებისათვის ეს არის ინფრასტრუქტურა, კანონში ნორმა, საკანონმდებლო ცვლილებები თუ რა შეიძლება მთავარი ძირითადი გამოიკვეთოს. მე მეკითხები. დიახ. ყველაფერი ერთობლიობაში აუცილებლად საკანონმდებლო დონეზეც არის მხარდაჭერა საჭირო. აუცილებლად ინფრასტრუქტურაც არის მოსაგვარებელი, იმიტომ რომ თქვა თუ სასწავლებელში მოგვარდა სიტუაცია იმ ხრივ რომ უსინათლომ დამოუკიდებლად შეძლო სწავლა და ლიტერატურის დაუფლება, მას ექნება ამ სასწავლებლამდე მისვლის პრობლემა. ამდენად კომპლექსურად არის ეს ყველაფერი ერთად გადასაწყვეტი და იგივე ამ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით საზღვარგარეთის ქვეყნებთან შედარებით ძალიან რთული და მძიმე ვითარება არის, მაგრამ კიდევ ერთხელ გამემეორებ, რომ ძალიან იმედიანად ვართ, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად დაიწყება ამ ყველაფრის გამოსწორება. ლაშა, ალბათ ამ კომპლექსურ მიდგომაში იგულისხმება საზოგადოების თვითშეგნების დამაღლებას. რამდენად ხშირია სტიგმა ამ ადამიანებისადმი, ან თუნდაც დისკრიმინაციის შემთხვევები, შეიძლება ასეთ ფაქტებზე ვისაუბროთ, დამოკიდებულებაზე თუნდაც. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი არის მსგავსი შემთხვევები, ძალიან ბევრი ცუდი სტერეოტიპები არსებობს. ყველას გონიათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს არაფერი არ შეუძლიათ, ისინი ჩაკეტილები უნდა იყვნენ, გარემოსთან არ უნდა ქონდეთ ურთიერთობა, რაც მხოლოდ სიბრალულის ობიექტები არიან, არ შეიძლება მათი დასაქმება, საზოგადოებასთან ინტეგრირება და ასე შემდეგ. და აი ამ ხრივაც სერიოზული მუშაობა არის საჭირო, მედიის თანადგომაც არის საჭირო, მადლობას უხდით თქვენ ტელევიზიას დღევანდელი დღისთვის. და რა ვიცი, ამაზე ალბათ თვითონ სახელმწიფომაც უნდა იზრუნოს იმ ხრივ, რომ თუ ის შექმნის იმის პრეცედენტებს, რომ ამ კატეგორიის ადამიანებს ყველანაირად გაეხსნებათ გზა, ისინი დასაქმდებიან და მაქსიმალურად ჩაერთვებიან სხვადასხვა საზოგადოებრივ აქტიურობებში. ამ შემთხვევაში ეს არის ყველაზე მოკლე გზა ამ სტერეოტიპების ხრევის, ამიტომ რომ მაგალითი ყველაზე მოკლე გზა არის სოფხედელობის შეცვლის. და როდესაც საზოგადოება დაინახავს, რომ რეალურად ეს ადამიანები მართლა ძალიან ბევრ სერიოზულ საქმეებს აკეთებენ, მაშინ უკვე ყველაფერი თავისთავად ბუნებრივად მოხდება. აბსოლუტურად გეთახმები, ჩვენ გვაქვს კადრები, მანიკა პროექტებით ხის სახელოსნო შეიქმნა, სადაც მეტყველება და სმენა დაქვეითებული ახალგაზრდები ნატურალური ხისგან ამზადებენ საბავშვო სათამაშოებს, რის აწყობისაც შეიძლება ნაწილი. სწორედ ამ სათამაშოების აწყობისას პატარების გონება ვითარდება, ისინი მალე გავა ქართულ ბაზარზე, შეგვიძლია ვნახოთ როგორ მუშაობენ ახალგაზრდები ამ სახელოსნოში, შემდეგ კი ისევ გავაგრძელებთ ჩვენ სტუმრებთან საუბარს. გავიწყეთ მოლაპარაკება კომპანიებთან, მათ შორის არის კომპანია Smarty, რომელიც როგორც სოციალური პასუხისგებლობა ისე დათანხმდა ჩვენი პროდუქციის შეტანას მათ ქსელში და უახლოეს პერიოდში, ალბათ მომდევნო კვირის ბოლოს, ჩვენ გვექნება ოფიციალური წარდგინება შეშემოპირების მიერ შექმნილი ნამუშევრების, რომელიც
ხელს უწყობს მათ სამომავლო დასაქმებას. ისინი მუშაობენ ხეზე, ამზადებენ ბუნებრივად სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებს, რომლებიც ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და ბავშვებს ეხმარება თამაშის პროცესში, გარკვეული თქვა აზროვნების ჩამოყალიბებაშიც და ძალიან მალე ეს პროდუქცია შევა სხვადასხვა მაღაზიაში. ხო, ეხა შემოვიდეთ. აუძარა ძერებს გადაცემას, მართლაც მშვენიერი ნამუშევრებია. ირაკლის მინდა ვკითხო, თქვენი ფონდი წელიწადში ორჯერ აცხადებს საგრანტო კონკურსებს და სამჯერ შემეშალა, საკმაოდ მსხვილია ამ თანხის მოსულობაც და მრავალფეროვანია იდეები. მოდი კონკრეტულად აი ამ მიმართულებით ამჟამად თქვენი ბენეფიციარები რასაკეთებენ გითხარი და თქვენი ფონდი უშუალოდ. კი ბატონო, ფონდი როგორც სპორტ სამინისტროს საქმეო უწყებო დაწესებულება ხელს უწყობს ახალგაზრდების დასაქმებას და ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის განსაკუთრებული საჭიროების მქონე ჯგუფების ხელშეწყობა, იგივე როგორიც არის უსინათლოები და თქვა სიტყვაზე მაგალითად აი აქ თქვენს გაქვთ ბრაილიშიფტით დაბეჭდილი დაუჯდომელი ლოცვები, რომელიც გადაეცა ფონიჭალის ეკლესიას და ასევე უსინათლოთა სკოლებს და ნიშანდობელია ეს ფაქტიც, რომ უსინათლოებს საშუალება ექნებათ ეკლესიაში ღვთისმსახურება ბრაილიშიფტით დაიწყონ. ეს ერთი გარდა ამის არის ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი ჩვენი მხარდაჭერით, რომელიც განხორციელდა წელს, მაგალითად თუნდაც ორგანიზაცია დავითიანის მიერ განხორციელებული პროექტი, აი თუნდაც სათამაშოების დამზადება, მზრუნველმოკლებული ბავშვები ამზადებენ სათამაშოებს, არის საკმაოდ ისეთი კრეატიული ნივთები და ხდება ამ ესე ვთქვათ მოზაიკის აწყობა, რაც ბავშვის განვითარებას ხელს უწყობს და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა, ეს შემდგომში ეს სათამაშოები გაიყიდება და დამატებით შემოსავალი შემოუვათ სახელოსნოს. ანუ ჩვენ პირველი ბიძგი მივეცით ფონდმა ამ ორგანიზაციებს, რომ გადადგან პირველი ნაბიჯები და მოახდინონ საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაცია. ჩვენ რეკომენდაციებს ვაძლევთ ფიზიკურ პირებს და საინიციატივო ჯგუფებს, რომ შექმნან არასამთავრობო ორგანიზაციები და მიიღონ ჩვენ საგრანტო კონკურსებში მონაწილეობა და უფრო მეტი ახალგაზრდა დასაქმდეს, რაც ჩვენი ქვეყნის სასიცოცხლო ინტერესს წარმოადგენს სამ ეტაპისთვის.